როგორ ხარ? კარგად, თქვენ? კარგად, რას მიზამდი? იმას, რა? შენ რას გიზავდი? აა, რას გიზავდი ჩემთან ერთად? აი, საერთოდ დაგმართავდი ვარი უეჭე. ფოტოგრაფი და ოპერატორი ვარ და მოკლედ გადაგიღებდით აა ძალიან მაგარ სურათებს ფოტოზე. აა, რას მიზამდი? ანა ეს გააკეთებდი ჩემთან ერთად. ცოლი ყავს უეჭველა. გამარჯობა. აა, დაკი? აი, რას მიზამდი? რას გიზამდი და ყავას დაკეთებდი. და ჩემთან ერთად რას გააკეთებდი კიდე? რა, გავართულოდი რა. გასაბა რა სახის. როგორც თქვენ მოისურვებით ეს? ყველანაირი? ყველანაირი, ახლა საქართველოს ქართული ყველანაირი. აა, მაგრამ ისურვებით კიდე. ჩამახტავი? ერთ აღარ გიხდა თუ მოგად? აა, რომელიც უფრო კორექტული იქნება. შემომაპარე. აა, შენ ერთად ერთ მშვენიერ ღამეს გავატარე. დას მიზამდი? არაფერს არ მიზამდა. აა, რას მიზამდი? რა უნდა გიხდა? რავი. რა შეთქმულში გაჩნდა? საგადათ აი შენინება რო იყოს რას მიზამდი? სამი დაფუძე. кайсара. როგორ? кайсара. და ცუც გააკეთე, აბა? ცუცაც არ აქვს. აჰა, გასაგებია. ოქროშუალედი. ალბათ ცუცაც მოიყვანე. მე? რა საყვარელია. მადლობა, კარგად იყავი. კარგად. ცალად მომიყვანდა. აი, დაიშებიცლი. ვიღერები წავი ვისერები და ხელჩაკედა ყველაფერი. აბა რა. აი, იმას ცალად მოუყავარ საწავიდან. ესე იგი ჩვენ ვისერნოთ და მერე გავთხოვდე, ხო? აბა. ციგარი ხარ, მადლობა. კარგად იყავი.